გამარჯობა. ეს ჰეშთეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს მიმდინარე სეზონის ბოლო გადაცემის მთავარ ჰეშთეგს ჩვენ გაგაცნობთ. მე ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიცა. გამარჯობა. სეზონის ბოლო გადაცემაში ვერ მოგიყვებით ქვეყანაში თუ ქვეყნის გარეთ მიმდინარე სხვადასხვა მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ. გაგაცნობთ ვითარებას აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში, რა ხდება და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები აქ. შევძლებ თუ არა ჩვენი მთავარი მოვალეობისა და ვალდებულების კვლავ შესრულებას და თქვენთვის საზოგადოებისთვის მუშაობის გაგრძელებას. აჭარის მაუწყებლის დირექტორი გიორგი კოხრეიძე და ადმინისტრაცია აგრძელებს კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტების დევნასა და შევიწროებას. გუშინ 30 ივლისს მაუწყებლიდან კიდევ 3 თანამშრომელი გაუშვეს. შემოქმედებითი სამსახურის დილის გადაცემის დილის ტალღის რედაქტორი ბაჩო გურაბანიძე, შემოქმედებითი სამსახურის შემოქმედებითი მიმართულების მენეჯერი გიორგი მურვანიძე და გრაფიკოს მემონტაჟე გურამ ქადიძე. გუშინ პროტესტის ნიშნად ეთერი შევწყვიტეთ და გითხარით, რომ ბრძოლას გავაგრძელებდით და დავიცავდით იმას, რაც საზოგადოებას დაკუთვნის. სწორედ ახლა აქცია დაიწყო აჭარის ტელევიზიასთან. სოლიდარობა გათავისუფლებულ თანამშრომლებს ამ სახელით დაანონსა ღონისძიება აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ალტერნატიულმა პროფესიულმა გაერთიანებამ. სწორედ აქციიდან მოგვიანებით ჩვენი ჟურნალისტი ლევან დევაძე ჩაგვართვება და უფრო მეტ დეტალს გვეტყვის, თუმცა ახლა სტუდიის სტუმრები უნდა წარმოადგენენ. სტუმრები ჩვენი სტუმრები არიან გიორგი მურვანიძე, გაცემა ჰეშთეგის ავტორი, მაუწყებლის ყოფილი თანამშრომელი და ლელა გუშიანი. შეგიძლიათ მოგზავნეთ, შემოგვერთეთ ადმინის უფლების წარმოსა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, რომელიც მაუწყებლიდან გათავისუფლებული და ასე მაუწყებლაში მომუშავე ადამიანების უფლებებს იცავს სასამართლოში. გიორგი, ლელა, ჩვენი სტუმრები არიან, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. უნდა დავიწყოთ ზოგადად მაუწყებელში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბარი. ლელა, თქვენ წარმოადგენთ EMC-ს და ასევე იცავთ გასული თვეების განმავლობაში აჭარის მაუწყებლიდან გათავისუფლებული თუ რეპრესირებული თანამშრომლების ინტერესებს. მოკლედ რომ შევაჯამოთ ეს პერიოდი როგორი იყო მაუწყებლის თანამშრომლებისთვის და რა სახის სარჩელები მოამზადეთ სასამართლოსთვის. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან სამწუხაროა, რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი ჯერ კიდევ თებერვლის შემდგომ, მას შემდეგ რაც დაიწყო ასე ვთქვათ კრიტიკული აზრის დევნა და რეპრესიები საზოგადოებრივ მაუწყებელში, და ძალიან წუხვა, რომ ეს ჯაჭვი ასე ვთქვათ ძალადობის და შევიწროების არ წყდება და ჩვენ კიდევ ახალ და ახალ საქმეებზე გვიწევს მუშაობა. და ჩვენთვის განსაკუთრებით სამწუხაროა ის, რომ იდეაში გვიწევს მუშაობა ადამიანების შრომითი უფლებების დაცვისთვის და აღდგენისთვის, ვინც პრინციპში წლების მანძილზე ქმნიდა საზოგადოებრივ მაუწყებელში და აჭარის ტელევიზიაში ძალიან მნიშვნელოვან შინაარს და კონტენტს. და პრინციპში გუშინ ერთ-ერთი თანამშრომელი წერდა, რომ ტელევიზია გაუშვეს აჭარის ტელევიზიიდან და სრულიად ვიზიარებ და ვეთანხმები ამ აზრს, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ გამადიდებელი შუშით ვაკვირდებით მიმდინარე პროცესებს და ვინც ვიცით ყველა დეტალი, რა ხდება მაუწყებელში, ჩვენთვის ძალიან ცხადია, ჩვენთვის როგორც მოქალაქეებისთვის ძალიან ცხადია ის პროცესი და ის საფუძველი და ის მიზეზები, რაც უდევს ამგვარი ტიპის რეპრესიებს. ძალიან მიმძიმს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ 10-ზე მეტი სარჩელი გვაქვს შეტანილი სასამართლოში, დაემატება კიდევ სარჩელები და პრინციპში საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც უნდა იყოს საზოგადოების ინტერესების სადარაჯოზე, რომელიც უნდა იყოს მაგალითი, როგორ დაიცავს მაუწყებლის, თანამშრომლის თუ თითოეული მოქალაქის ინტერესებს, არის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო კანონდამრღვევი ამ პროცესში და ჩვენ ამის დამტკიცებას აუცილებლად მოახერხებს სასამართლოში. შეხედავთ, სანამ მუშაობთ კონკრეტულ საქმეებზე და დავიდოდით, ჩვენ გიორგის უნდა ვკითხოთ რამდენიმე შეკითხვა. პირველი შეკითხვა რაც არის და მაყურებელი, რომელიც ჩვენ გვიყურებს და მოსწონს ჩვენი გადაცემა და ასევე კრიტიკაც აქვს გადაცემის მიმართ, მეოთხე წელია რაც ჰეშთეგი ეთერში გადის, გიორგი, და ჩვენ არ გვაქვს მყარი პასუხი, არც მე, არც მარიამს, არც თქვენ ალბათ, თუ შემდეგ სეზონში რა იქნება. ან საერთოდ საზოგადოებრივ მაუწყებელში უკვე ახალი სეზონიდან, აი დღევანდელი დღიდან რა იქნება. თუმცა ერთი პასუხი რაზეც გვაქვს ის, რომ უკვე გუშინდელი გადაწყვეტილებით თქვენ ბაჩო გურაბანიძე და გუაქადიძე თანამშრომლები აღარ ხართ მაუწყებლის. თუმცა ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც აქ ბევრი იდეა, ყოველ იდეა იყო და არ ეძლეოდა შესაძლებლობა, რომ ამ ყოფეს ხორცი შესხმოდა და უკვე პროდუქტი როგორც ჰეშთეგი გვენახა. დავიწყოთ იქიდან, ჰეშთეგის იდეა საიდან მოვიდა თქვენთან,
რამოდინებით იყავით ახსავსე მაშინ, როდესაც უკვე ჰეშთეგზე როგორც მედია პროდუქტზე ფიქრობდით, აზროვნებდით და მოკლედ აკეთებდით. ხო, ან სანამ წარსულში რაღაცა ექსკურსს გავაკეთებდი, მადლობა მინდა უთხრა მეგობრებს, რომლებიც გარეთ განან და სოლიდარობას ვიცხადებენ იმ სამ ადამიანს, რომლებიც მე ვფიქრობ, რომ უსამართლოდ გაგვიშვეს სამსახურიდან, არ ვიმსახურებთ ამას, მაგრამ ყველაზე დიდი ემოცია, ყველაზე დიდი სიამოვნება ამ ყველაფერში არის ის, რომ ხედავთ ადამიანებს, ანუ ყოილა არ გაგვიტარებია ის წლები და ის პერიოდი ამ ტელევიზიაში, ვერ ვიტყვით რომ აი რაღაც აი მაუწყებელი ასე მოგვექცა, მაუწყებელი არ არის ის მენეჯმენტი, რომელსაც გონია რომ არის რეალურად მაუწყებელი და იბრალებს ამას. მაუწყებელი არის ის თანამშრომლები, რომლებიც დგანან, თუნდაც არ დგანან და უბრალოდ საქმეს აკეთებენ ხა. ეს ამ ადამიანებისგან შედგება მაუწყებელი, თქვენგან შედგება მაუწყებელი. ჩემგან უშინდელი დღის შემდეგ ასე გადამიჭყდეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაუწყებლის ნაწილი გავხდები, სანამ ჩემი გაკეთებული საქმეები, სანამ ჩემი მეგობრები აქ იქნებიან. იმიტომ რომ არსეოს რაღაცა ყოფილი რაღაცა ოჯახის წევრი, ანუ ოჯახის წევრი ან არის, ან არ არის. მე ყოველთვის დავრჩები მაუწყებლის ნაწილი, მაუწყებელი იქნება ჩემი ნაწილი და კიდევ ერთხელ ვიტყვი უშინას თქვი ირინა ყურავას გადაცემაში, რომ ბოდიშს უხდი ყველა იმ უხერხულობისთვის, რომელიც ამ ყველაფერმა შეუქმნა ჩემს მეგობრებს. რაც შეეხება ჰეშტეგის სტარტს, როგორ კეთდებოდა, რა ხდებოდა, რა არ ხდებოდა, ყოველ შემთხვევაში იყო რაღაცა იდეა, რომელი იდეაც სიტყვით და ფურცელზე ისე კარგად ვერ გადმოვეცი, რაც შემდეგ ეთერში გამოდგა, წლებმაც აჩვენა, რომ ამ იდეამ შეძლო ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი თემის წინ წამოწევა, ბევრი მნიშვნელოვანი თემის მოგვარება, რომელსაც სხვა პროექტი ვერ ახერხებდა და ვერ ახორციელდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერის მეშვეობით. ამიტომ კერგო, ჩვენ კადრებს ხედავთ, გარეთემა ჰეშთეგის პირველი ეთერი. აი ეს შეგრძნება იყო, ბევრი გულისტკივილი, თუ გინდა გორჯელაძე ნინო, იყო სხვა სტარტი, შეიცვალა, შემდეგ იყო არასწორი მოქცევებიც. გრძელდება არასწორი მოქცევები. ვერ დიქამდე, რომ ამ არასწორი ჯაჭვის თანმიმდევრობამ იქამდე მივიდა, რომ უბრალოდ მეც აღარ ვარ ოფიციალურად მოწყობილი. გიორგი, ერთხელ დაიწყე საუბარი საზოგადოებრივი მაუწყებლის მნიშვნელობის შესახებ. აღნიშნე, რომ ეს ეკუთვნის ყველას, საზოგადოებას. დღეს მიმდინარე თუ ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, რა შეიძლება ვთქვათ, როგორია რეგიონში საზოგადოებრივი მაუწყებლის მნიშვნელობა და რა ბედიელის კონკრეტულად აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებლოს? რა შეიძლება ვთქვათ? მე არ მინდა რომ ვთქვა, რომ ისე ამდენი ხანი, ამდენი ომი, ამდენი ბრძოლა ისე გავატარეთ, რომ ცუდი ბედიელის საზოგადოებრივ მაუწყებელს და საზოგადოებას იმდენი ვერ მოახერხეთ შიგნით ყოფნა ჟურნალისტებმა, აქტივისტებმა, რომლებიც გარედან გვეხმარებიან ლელას და EMC-ს მთელი გუნდი და არ მინდა კიდე წიახლოში წავიდე, ძალიან ბევრი ხარდამჭერი, რომელი ადამიანების გამოისობით დღემდე შევძელი და მოაღწიეთ აქამდე, რომ მოგვეტანა სათქმელი და გვაქანჯარა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში და ვფიქრობ, რომ გაგრძელდება, მაქვს სურვილი, რომ გაგრძელდება და იქნება ეს ფანჯარა, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ჭირდება მინიმუმ ჰეშტეგი, ბევრ ადამიანს ჭირდება მინიმუმ ფილის დავა. ჭირდება 10-ის კუთხე, ასეთ გადაცემა იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიაზე. გამოაჩენთ ბევრი პრობლემა და იმეც ვიტოვებ, რომ შეინარჩუნებს საზოგადოებრივი მაუწყებელი იმ ფუნქციას, რომელი ფუნქციაც რეალურად მაქვს კონდეს, განსაკუთრებით არჩევნების წინ. არჩევნების გაშუქებისთვის წინა არჩევნებზე ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოარჩია აჭარის ტელევიზიის დაბალანსება, ბალანსი და წვლილი, რომ თავისუფალი მრავალფეროვანი გაშუქება მოახერხეთ ჩვენ კოლეგებთან ერთად.
ჩემთან ერთად ჩემს გარეშე თუ აჭარის საზოგადოებრივი უცხოელი უფრო მაღალ თამასას დადებს, მე პირიქით ბედნიერი ვიქნები და მე ვოცავ ჩემს კოლეგებს, ჩემს მეგობრებს, ოჯახის წევრებს. ჩვენ მოკლედ გადაცემის დაწყებამდე ვცდილობდით რომ დავკავშირებოდით ამ შეკვეთ ბორდის წევრებს, თუმცა რამდენიმე მათგანისგან მივიღეთ ისე ვთქვათ, ვერ მოახერხეს დღეს გადაცემაში ყოფნა სხვადასხვა მიზეზის და გამო. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენ თქვით რომ ვისაუბრეთ სამართლებრივ მხარეზე, რომ საზოგადოება მიცოდეს რეალურად რაშია საქმე. ნელო თქვენთან მექნება მე კითხვა, ამ პროცესებს მოკლედ 10-ზე მეტი საქმე დაგროვდა, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ. საინტერესოა ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ რეალურად საქართველოს არსებული სასამართლო სისტემიდან გამომდინარე სამართლებრივი შედეგი ხშირ შემთხვევაში მოდის გვიან, ეს შეიძლება წლებზე გაიწელოს. და ამ ჩვენ გვახსოვს არაერთი საქმე, რომელიც ითვის 2 წელს, 3 წელს, როდესაც შედეგი არ დამდგარა. საინტერესოა, რას ველით ჩვენ კონკრეტულად ამ საქმეებისგან, როდის ველით და ვინ არის დაინტერესებული იმისთვის, რომ სწორედ ესეთ საქმეები გაიწელოს დროში და რეალურად საზოგადოებამ სიმართლე საკუთარ დროში ვერიფიკოს. მოკლედ ესეთი სიტუაცია დღეს, როგორც უკვე ვთქვით, 10 სარჩელია შეტანილი ბათუმის საქალაქო სასამართლოში, კიდევ იქნება თუ არაფერი შეიცვლება, ესე ვთქვათ, მოწყობის მენეჯმენტის მხრიდან დაემატება ამ რაოდენობას კიდევ და ანუ უბრალოდ სისტემური პრობლემები, რომელიც არსებობს მართლმსაჯულების სისტემაში, იქნება ეს გაწელილი პროცესები, გვიან დამდგარი სამართალი, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მენეჯმენტის ამ შემთხვევაში მოწყობის დირექციის ციკლზე ასხამს წყალს და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ეს პროცესები დაჩქარდეს და იყოს დროული გადაწყვეტილება, მათ შორის ერთ-ერთ საქმეზე დასრულდა უკვე სასამართლოს განხილვა და აგვისტოს თვეში უკვე ველოდებით გადაწყვეტილებას, თუმცა ეს არ არის ასე ვთქვათ საკმარისი და ჩვენ გვჭირდება სწრაფი სასამართლო იმისთვის, რომ დროულად და ზუსტად სწორად იქნას დადგენილი ასე ვთქვათ სამართლო. ჩვენ ასე ვცდილობთ დავკავშირებოდით დღეს ვერ მო ხა გაცემაში მონაწილეობა ასე ემზარ პაქსაძემ, რომელიც მაუწყების მენეჯმენტის წარმომადგენელია, თითქმის ყველა გადაცემაში იქ სადაც მენეჯმენტ არქიტექტურის დირექტორი არ მიდის, ხედავთ ბატონ ემზარს, რომელიც მოკლედ წარმოადგენს და იცავს უფლებებს მენეჯმენტის. საინტერესოა ის ყველა გათავისუფლების ბრძანებები და დართული საკითხები, რომელიც ჩვენ დოკუმენტაცია და იქ ჩაწერილი მოკლედ განმარტებები, თუ რის საფუძველზე მოხდა მათ შორის გიორგის და ერთი ადამიანის გათავისუფლება სამსახურიდან, თქვენი განმსახედიდან, იურისტიდან, ის დასაბუთებები, რაც აი ამ საქმეებში წერია, რამდენად ლოგიკურია, რამდენად ადეკვატურია და რამდენად შეესაბამება კანონმდებლობას, სადაც რას ემსახურება მსგავსი ტიპის საკითხები. კი ბატონო, გეტყვით, მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით აუცილებლად, ან დოკუმენტები ჩვენ ამ შემთხვევაში ბოლო გათავისუფლებების გათავისუფლების დოკუმენტებს მხოლოდ ნაწილობრივ გავეცანით, ჩვენ არ ვიცნობთ დისციპლინური წარმოების ყველა მასალას, თუმცა მინდა რომ ხაზი გავუსვა ერთ გარემოებას, ის გარემოება და ის ფაქტი, რომ ბატონი ემზარი ყველანაირად ცდილობდა ეს შედეგი არ დამდგარიყო და ის მომხრე იყო, ასე ვთქვათ, და ძალიან წუხს გათავისუფლებების თაობას და ეს რა თქმა უნდა არ წარმოადგენს სიმართლეს, რამდენადაც გვაქვს ჩვენ საქმის მასალებში სწორედ რეკომენდაცია ბატონი ემზარის ხელმოწერით, რომელიც თხოვს და მიმართავს თხოვნით მაუწყებლის დირექტორს, რომ ერთის მხრივ დაადგინოს დისციპლინური დარღვევა და მეორის მხრივ მიიღოს გათავისუფლების გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში, მაგათაც გიორგი მურვანიძის და მაგათაც ბაჩოს შემთხვევაში. ამიტომ ზანცხადია ის მიდგომა და რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ხო არ ვაფასებთ მხოლოდ ცალკეულ მაგალითებს და ცალკეულ შემთხვევებს, ჩვენ ამ პრობლემას ვხედავთ ერთიანობაში და ჩვენ ვხედავთ, რომ თითქმის 15-მდე გასვითვლიდით, 15-მდე თანამშრომელია, რომელიც რაღაცნაირ ეს სამართლებრივი განსხვავებული მიდგომებით ჩამოაშორეს იმ საქმიანობას და შეუზღუდეს იმ საქმიანობის განხორციელების უფლება, რასაც ისინი აკეთებდნენ მაუწყებელში და სწორედაც ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, ვინც იყვნენ მაუწყებლის დამოუკიდებლობის გარანტიის გარანტორები და ეს რა თქმა უნდა პირდაპირ უთითებს იმაზე, რომ მაუწყებლის მენეჯმენტს არ სურს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი აჭარის მაუწყებელი და მას უნდა და ყველანაირად აღწევს, ასე ვთქვათ, ამ მიზანს მოკლევადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, რომ ის ჩაერიოს მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობაში.
Лева, შეფასდა კიდეც, რომ აუცილებელი არის რეპრესიული პოლიტიკა, მიმდინარეობს თანამშრომლების გეუნას სხვადასხვა მიზეზით, აღნიშნა კიდევაც 15-მდე საქმეა, სანამ სამართლებრივ ჭრილს დაუბრუნდებით. გიორგი, აი კონკრეტულად თქვენი შემთხვევის მაგალითით, თუ სხვა შემთხვევების მაგალითით, როგორ გონიათ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და როგორ დასრულდეს, ასე ვთქვათ, ამ რეპრესიის ისტორია მაუწყებელში? ხო, არ ვიცი მარჩიელობას, რაღაც ვერ დავიცი, მაგრამ არც ისე მინდა ვილაპარაკო, რომ რაღაცა ჩვენ რაღაც რო გაგვიშვეს მე ბაჩო და გუგა აქ თავდება ყველაფერი. მაგრამ ეს თანმიმდევრობა, ფაქტები, ის ყოველდღიურობა, ის განწყობები, აი ეს ყველაფერი მაინც არ გაძლევს ადამიანს ოპტიმიზმის საფუძველს, რაც ძალიან სამწუხაროა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იმდენად სრულსადკენია, რომ დღეს გადაცემაზე ტელევიზიაში შემოსულს, ვიცი, დაჩ პოლიციის თანამშრომელი, რომელიც აქამდე ხელი ჩამოთვლებს და გადაკოცნით გიშვებდა, უკვე სახელიც აღარ იცი შენი ფაქტობრივად და რამოდენიმე ადამიანთ არ რეკავს, რომ გააპიროს მაგ თუ არ უფლება ტელევიზიაში შემოსვლის. გიორგი, ეს საკითხიც აუცილებლად უნდა კითხო. მინდა რომ ოპტიმიストური პროგნოზი გავაკეთო, მინდა გული და სულით, იმიტომ რომ აი კიდე ერთხელ ამბობ, ტყუილა ამდენი არ გვიწვალი. მოუწყობელში ყოველთვის მიმდინარეობდა პროცესები. შენ აქ არაერთი წელი მუშაობ და ძალიან ბევრი პროცესის შემხედვარე ხარ. როგორც მოუწყობის განვითარების კუთხით, ასევე ის იქნებოდა თითოეული ადამიანის კარიერული განვითარების კუთხით, გაზრდის კუთხით და ასე შემდეგ. მათ შორის ჩვენც ახლა მე და მარიამიც ყოველთვის ძალიან ბევრ საკითხს ერთად გვიმუშავია, მოგვიძებნია გზა, როგორ გვეპოვა გამოსავალი, თუმცა მაგრამ ერთხელ ასე ხედავთ მოუწყებელში კონკრეტულად ჩვენთვის მოუწყების განვითარების კუთხით. რა რეალობა გვაქვს რეალურად? ჩვენს მაყურებელსაც რომ აუხსნათ, მაყურებელი ხედავს შეიძლება ამ ქრონომეტრაჟში მხოლოდ 55 წუთს ჰეშტეგის ან სხვა ნებისმიერი პროდუქტის, რომელიც შენ შეგიქმნია. რეალურად რა შრომადევს ამის უკან და რა იჩქმალება იმის ფონზე, რომ დაკმაყოფილდეს კონკრეტული ადამიანის თუ კონკრეტული დაინტერესებული ჯგუფების ინტერესი იმის ხარჯზე, რომ მაყურებელმა არ მიიღოს ინფორმაცია და არ მიიღოს ეს ინფორმაცია გასაგებად საინტერესოდ მისთვის ხელმისაწვდომად და ადაპტირებულად, რაც მთავარია. რა პროცესია ეს? თავიანა დავიწყოთ, რომ საზოგადოებრივი უწყების იდეა არის უმნიშვნელოვანესი, განსაკუთრებით ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო. არ იქნება მედია იმდენად მრავალფეროვანი, რომ ყველა ფერი დაფაროს და იყოს ისეთი ვიწრო სეგმენტის კერძო დაფინანსების ტელევიზიები, რომლებიც იფიქრებს და იზრუნებს და გააშუქებს ისეთ უმცირესობებს, რომელ უმცირესობებს ქვეყანაში ყავს, მისახედია და ამ პრობლემებზე სალაპარაკოა, ამდენად უფრო მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ნამდვილად ემსახურებოდეს იმ ყვითელ ნიმუშებს, არა თვითონ არაპოპულარულ, მაგრამ აუცილებელს. იგივე უსინათლოებს, იგივე ეთნიკურ მოსარგებლეებს, მილიონი თემა ისეთ, რომელიც უმეტესობა საზოგადოების სამწუხაროა, მაგრამ არ აინტერესებს. პირიქით, ისეთ ცუდ რაღაც სტერეოტიპებს ვეჯახებით, რომელიც ნაღდა გულს ატკენ, ეცოდებათ. შესაძლოა აქ არაფერი არა, პირველი ეს სტერეოტიპები უნდა დაგვენგრია ჩვენ. და მე უნდა გადავსულიყავით, რომ აი ეს ყველაფერი რაღაცა მოგვარების რაღაცა პანდუსების და ასე შემდეგ ამ თემაზე გადავსულიყავით, რომ პირველი უნდა აგვეხსნა, რომ ეს არა. ამიტომ რთული გზა გაიარა რაღაცების შეცვალა პირველ რიგში ტელევიზიის შიგნით. თანამშრომლებში მე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე თქვენგან, ისევე როგორც თქვენ შეგიძლია თქვათ, რომ ჩემგან ისწავლეთ. ეგა უკუშედეგი. ამიტომ მაყურებელსაც ვეტყვი, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლა. რეიტინგის თვლა აქ არ არის მნიშვნელოვანი. რეიტინგი შეიძლება დადოს ისეთმა ვიდეომ, რომელიც გუშინ გაასაჯაროა საზოგადოებრივი მაუწყებელმა, რომ რა ცუდი კაცი ვარ, რომ რა აი როგორ ვიქცევი და ამის შემდეგ რისი უფლება მაქვს, საერთოდ რომ ვიღაც უფლებებზე ვისაუბრო, როცა სხვის უფლებებს თითქოს და ვარღვევ. ამიტომ ფიქრობ, რომ ყველასი ოდნავ თუ რაღაცა შეგვწერეთ, რომ ადამიანებს დღეს ამ ქვეყანაში პირდაპირ თქვა ჩიათ,
და ვერ მოთხოვ ისეთ რაღაცეებზე, რაღაცა ბევრ დროის ხარჯვას, მეტად დილიდან საუნე გარეთაა გასული, რომ რაღაცეები მიიტანოს. იმასაც ვერ მოთხოვ, რომ გადაქცევა ნანახი აქვს თუ არა. რატო არა აქვს ნანახი? იმიტომ რომ აქ სკანდალზე არა საუბარი გადაქცევაში. ამ გადაქცევაში არის საუბარი იმაზე, რომ აი ხულოში ადამიანს აქვს სამკერვალო და ირგული შემოიკრიბა ადამიანები და აკეთებს საქმეს. და ეს ოპტიმიზმს აძლევს სხვებს. და ამაში შეიძლება რომ თუ გინდა რეიტინგი, ამას სხვა კუთხით მე ვიცი როგორ აი ტექნოლოგიები ვიცი როგორ გააკეთო ეს რომ რაღაცა უფრო დიდი ნახვები დადოს, მაგრამ იქ ისეთი ნიუანსები უნდა რომ შეაცოდო. შეაცოდო მაყურებელს. და რომ ეცოდება, ნუ ეგ ჩვეულო მარტივი ფსიქოლოგია. ამიტომ საზოგადოება უწყებელი ამაზე არ უნდა იყოს აქცენტირებული. საზოგადოება უწყებელი უნდა იყოს მარტო იმაზე აქცენტირებული კი არა, რომ დასვა პრობლემა. არა, თუ არის ხუთი ვარიანტი პრობლემის მოგვარების, უნდა შეეცადოს და ხუთი ვარიანტი პრობლემის მოგვარების დადოს. პროაქტიული უნდა იყოს. გამოსავალზე აქცენტირებული უნდა იყოს. ძნელია. ამას შეიძლება ვერ გიცნოს ქუჩაში, როგორც სხვა მაუწყებლის წამყვანი მაყურებელმა, თუმცა შენ დამიჯერე. უფრო დიდ საქმეს აკეთებ ქვეყნისთვის. გიორგი, თუნდაც ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც სურს ჩამდგმელი სწორედ შენ ხარ და რომელიც ფარგლებშიც ჩვენ და კიდევ არაერთ ჩვენს კოლეგას მიეცა შესაძლებლობა გვესწავლა რაღაცები და გამოგვევლინა ჩვენ შესაძლებლობები. შესაძლებლობის დაგვარად გავუკეთებინა. დაგვარად და დღეს და გუშინ მე პირადად სწორედ ამაზე ვფიქრობდი, რომ კიდევ ალბათ უფრო მეტის მოსწრება შეიძლებოდა და სამწუხაროა, რომ შენთან ერთად კიდევ უფრო მეტი თემა ვერ გავაშუქეთ ისე როგორც შეიძლება და გაგვაშუქებინა და მეტ რეგიონში, მეტ მუნიციპალიტეტში ვერ გავედით, მეტ ადამიანს ვერ შევხვდით. ეს არის ყველაზე მეტად საწყენი და სამწუხარო და ასევე ძალიან სამწუხაროა ის, რომ გასულთოების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ როგორ უეცრად ქრებიან ადამიანები მაუწყებლიდან და მეორე მესამე დღეს თითქოს აღარც ყოფილან ეს ადამიანები ჩვენს მაუწყებელში. სწორედ ამ თანამშრომლების სოლიდარობის აქცია იმართება ამჯერად აჭარის მაუწყებელთან, აჭარის ტელევიზიასთან. ჩვენი ჟურნალისტი შემოგვერდება, რომელიც ისაუბრებს ამ აქციაზე. დიახ, ლევან დევაძეა აქციაზე, თუმცა სანამ დაუკავშირდებით ჩვენს მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენ გვახსოვს წინა აქცია, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. ბევრმა ადამიანმა ეს აქცია შეფასა სწორედ ისე, რომ აქციის მთავარი მიზანი ყველამ გაიგო რაც იყო. ეს აქცია მშვიდობიან ფორმაში ჩატარდა, ბუნებრივია, და სწორედ ამ აქციის შემდეგ დაიწყო ძალიან შესაბამისი გამოხმაურებები მენეჯმენტის მხრიდან, ტელევიზიის შიგნით, და ჩვენ ახლა ასევე ადამიანები არიან გარეთ შეკრებილები, რომლებსაც აქვთ საკუთარი სათქმელი და ჩვენ შევეცდებით, რომ მას სწორედ ჩვენი ეთერის საშუალებით გააჟღერონ ეს საქმელი, როგორც გიორგი მისაუბრა, მაუწყებელი არის პლატფორმა, თავისუფალი პლატფორმა, სადაც ნებისმიერი ადამიანის ხმა უნდა ისმოდეს. ეს იქნება უმრავლესობის წარმომადგენელი, უმცირესობის წარმომადგენელი, ამას აზრი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის პირადად თუ გადავალთ აი ამ ნაწილზე და ემოციურ ნაწილზე, ჩემთვისაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენი ყოველდღიური საკითხი იყო, მათ შორის გიორგისთან ერთად, სამართლებრივ მხარესთან დაკავშირებით ლეოსთან ერთად, როდესაც ჩვენ უკვე ფიქრობდით თვითგადარჩენაზე, ერთმანეთის გადარჩენაზე, ერთმანეთის წინ წაწევაზე, მიუხედავად იმისა, რომ გვეფიქრა თუ როგორ და რა ფორმით გაგვეშოქებია ესა თუ ის თემა. ჩვენ ფაქტობრივად მე და მარიამი აღმოჩნდით იმის წინაშე, რომ მახაზ რეხვიაშვილი, ჩვენი თანაწამყვანი, ჩვენი გუნდის წევრი, რომელიც დღემდე ჩვენი გუნდის წევრია, ფაქტობრივად Facebook პოსტის გამო გაუშვეს მაუწყებლიდან და ჩვენ ორნიღა დავრჩით და არ ქონდა შესაძლებლობა იმ პერიოდში, როდესაც ქვეყანაში პანდემია იყო, COVID-19-ის გავრცელების პიკი იყო და რეალურად არაფრის გაკეთება არ შეგვეძლო საპასუხოდ. დაუბრუნდით, მაინც გადავწყვიტეთ, რომ გვემუშავო საზოგადოებისთვის, დაუბრუნებულიყავთ ეთერში და გაგვეშუქებინა სხვადასხვა თემა და ჩვენ ვცდილობდით ყოველდღურად თემები თქვენთვის ისე მოგვეწოდებინა, რომ ის სტრესული გარემო და ის ფონი, რაც ჩვენს ყოველდღიურ მუშაობას ახლდა თან, არასახარ. და რაც შეეხება მეგობრებო დამეთანხმებით, ალბათ ჩვენ პანდემიის საკითხზე შეგვიძლია ძალიან ბევრი კუთხით გაგვეშოქებინა ეს საკითხი. ჰეშტეგი არის გადაცემა, ვიტყვი ამას და მათ შორის ამის უფლებას მაძლევს ჩვენი მაყურებლები, რომლებიც აქტიურად ადგენენ ფოკუსს. მოგვეძებნა თემისთვის ისეთი რაკურსი ან გვესაუბრა ისეთ საკითხებზე, რაც რეალურად ძალიან ბევრ მედიაში ეს საკითხი ასე არ დგას. თუმცა ჩვენი გამოცდილებიდან, რაც დისტანციურ მუშაობას გულისხმობს, სტუმრები Skype-ის და სხვადასხვა ჩართვის
საშუალებას ჩვენ ველ საშუალება არ მოგვეცა პანდემიის დროს თქვენთვის საზოგადოებისთვის გვემუშავა ამის ნაცვლად ორთვიან იზოლებით მოკლედ შეშენებასაც ვერ დავარქვევდი განრიდებაში ვიყავით გასულები მთელი გუნდი და მოუწყები ძალიან დიდი ნაწილი და ლელა სანამ ჩვენ აქციის მონაწილეებს ჩავთავთ ამ საკითხების პრეცედენტულობაზე გვინდა გვესაუბროთ. ეს საკითხი მხოლოდ აჭარის მომწყობელს არ ეხება. ეს ეხება ზოგადად მედიას, მედია გარემოს და თითოეულ ჟურნალისტს. თითოეულ ჩვენგანისგან, ჩემგან, მარიამისგან, გიორგისგან, ჩვენი კოლეგა ჟურნალისტები ხედავენ, რომ რა რეალობაში უჭირთ უხდებათ ადამიანებს. ყოველდღიურად სურთ სწორედ იმ პრობლემებზე საუბარი, ისე გადაფარვა სხვა სხვა თემებით ხშირად ხდება ჩვენ სახელმწიფოში. ამ საქმებით რა პრეცედენტს ვქმნით ჩვენ მედია გარემოში დღეს საქართველოში? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ არაერთ ცდელობას, რომ ეს მედია საქმიანობა გარკვეულწილად გაკონტროლდეს, ხან ერთი მეთოდით, ხან მეორე მეთოდით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ბრძოლა, ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც იქნება მედია გარემოს გაჩანსაღებისგან მიმართული და ეს საქმეებიც ძალიან დიდი მნიშვნელობისაა და პრეცედენტულია, იმ ძალიან ბევრი გაგებით, მათ შორის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, რომლის შეზღუდვის ძალიან ცხადი მცდელობა ქონდა ბატონ კოხრაიზეს, როდესაც ახალი ქცევის წესები დაამტკიცა მაუწყებელში და მოკლედ მეთოდები, რომლითაც იბრძვის დღეს აჭარის მაუწყებელში მენეჯმენტი და რომლითაც იბრძვის ის ცალსახად და ღიად ებრძვის კრიტიკული აზრის მქონე ჟურნალისტებს და ხელს უშლის მას საქმიანობის განხორციელებაში, არის ძალიან ცხადი და თვალსაჩინო. უბრალოდ ერთი კომენტარი მინდა გავაკეთო იმ ვიდეო მასალის გასაჯაროებასთან დაკავშირებით, რომელიც ნახეთ გუშინ მაუწყებლის ეთერში და შემდგომში უკვე ვებგვერდზეც განთავსდა არაერთ ფორმატში. პრინციპში, რომ აღარ ვილაპარაკო, ძალიან ცხადია, მე ვფიქრობ, აქ უფლების დარღვევა და მთელი რიგი საკანონმდებლო აქტების უხეში დარღვევა, რომელიც გვაქვს ამ ვიდეო მასალის განთავსებით. თუმცა მთავარი ამბავი არის ის, რომ მაუწყებელი ამ მასალის გასაჯაროებით, მე ვფიქრობ, ცდილობს იმ სოლიდარობის ჩახშობას, რაც შეიძლებოდა და იმ უსამართლობის განცდის გაქარვებას, რაც შეიძლება ქონოდათ ადამიანებს, მაუწყებლის თანამშრომლებს, რიგით მოქალაქეებს, როდესაც გაიგებდნენ, რომ გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურობანიძე და დანარჩენები მოკლედ გაუშვეს სამსახურიდან. ეს იყო ძალიან, ესე ვთქვათ, ღია მცდელობა ამ სოლიდარობის გაქრობისა. მე ძალიან მიხარია, რომ ეს ვერ მოახერხა გუშინ მაუწყებელმა, იმიტომ რომ დღეს გარეთ მაუწყებელთან არის აქცია, არიან მოქალაქეები, რომლებიც ითხოვენ იმას, რაც ეკუთვნით, ითხოვენ მაუწყებელს და მოკიდებას და მიუკერდებას გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს. მანამდე კი ლევან დევაძე შემოგვიერთდება აქციიდან სოლიდარობა გათავისუფლებულ თანამშრომლებს, ასეთია სწორედ ამ აქციის სახელი. ლევან, რომ მოგვიყვე ადგილზე არსებული ვითარების შესახებ, რა ხდება ზუსტად ტელევიზიასთან. ლევან, ჩვენ გისმენთ. მოგესალმებით ივანე, მარია, მოგესალმებით და მივესალმები ჩვენ მაყურებლებს, ჰეშთეგის მაყურებლებს, აჭარის ტელევიზიის მაყურებლებს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ასე ვთქვათ, სეზონის ბოლო ეთერია და გვინდოდა სხვა ემოციებით, სხვა განწყობით დაგვეწყო საუბარი. ემოციები არის ძალიან მოზღვაებული და მძიმეა, მეც ძალიან მიჭირ საუბარი და სამწუხაროდ მიწევს ისევ აქციაზე ყოფნა და ეხლა ჩვენ ვიმყოფებით იმ შენობასთან, სადაც მდებარეობს აჭარის ტელევიზია, მემე დაბაშიძის 41 ნომერში. აქ არიან შეკრებილები ადამიანები, რომლებიც ისევ აპროტესტებენ დირექტორის, აჭარის ტელევიზიის დირექტორის გიორგი კოხრეიძის გადაწყვეტილებას, რომელიც უკავშირდება ისევ ტელევიზიიდან თანამშრომლების გათავისუფლებას. აქ არიან შეკრებილები საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ალტერნატიული პროფესიული კავშირის წევრები. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ სხვა პროფკავშირის წევრებიც აქ არიან ჩვენი კოლეგები სხვადასხვა ტელევიზიიდან, ჩვენი მეგობრები და აპროტესტებენ დირექტორის გადაწყვეტილებას. ისევ შეგახსენებთ, რომ გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და გიგა ხადიძე გათავისუფლებული იქნა სამსახურიდან. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავისაუბროთ
აქციის წევრებს. ლეილა შავიშვილი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი. ლეილა, მოგესალმები და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მონაწილეობთ ჩვენ გადაცემაში. შენ ხარ ალტერნატიული პროფესიული გაერთიანების წევრი და ასე ვთქვათ, პირველივე დღიდან აპროტესტებ დირექტორის გადაწყვეტილებას. სამწუხაროდ პირველად არგიწევს აქ ყოფნა და სამწუხაროდ პირველად არგიწევს ტელევიზიიდან გათავისუფლებული ადამიანების ადამიანებთან დაკავშირებით პროტესტის გამოხატვა. როგორია შენი პოზიცია, რატომ ხარ დღეს აქ და ზოგადად რომ შეაფასო საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესები? ძალიან დიდი მადლობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე პირიქით სამწუხაროდ არ ვფიქრობ, სამწუხაროდ პირიქით ბედნიერი ვარ, რომ მე გარეთ ვარ ახლა. მე გამოვედი კომფორტის ზონიდან, რომელსაც ვერელებიან ადამიანები. მე მაინც თავს შევიკავებ რაიმე ისეთი თქვა, რამაც შეიძლება სამომავლოდ ისევ საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტერესი და მაყურებლის ინტერესი დააზიანოს, მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენს კოლეგებს უნდა ეყოთ გამბედაობა და ღია დააფიქსირონ მათი პროტესტი. ჩვენ ვიცით, რომ თითქმის არ არსებობს მაუწყებელში თანამშრომელი, ვისაც ეს გადაწყვეტილება მოსწონს და ვისთვისაც ეს გადაწყვეტილება მისაღებია. ზუსტად ვიცით ჩვენ ეს და ამას ისინი აღიარებენ პირად საუბრებში. მე მათ მოუწოდებ, ეყოთ გამბედაობა და მოიხადონ მათი მოქალაქეობრივი ვალი, რა ვიცი, ადამიანურად, რა ვიცი, გამოხატონ მათი, ასე ვთქვათ, აიღონ პასუხისმგებლობა იმაზე, რაც ხდება ჩვენს საზოგადოებრივ მაუწყებელში და უბრალოდ აირჩიონ სწორი მხარე. ეს რაც შეეხება სამწუხაროდ საბედნიერო მოვლენას. რაც შეეხება მენეჯმენტის დამოკიდებულებას თანამშრომლებისადმი, ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ ამ დამოკიდებულებას. მეორე დღეა, ნასხვად იმისა, რომ ვიჯდეთ ჩვენ სამუშაო სივრცეში და ვაკეთებდეთ, ვემზადებოდეთ ახალი სეზონისთვის, ვართ გარეთ ქუჩაში. რეალურად არ გვაქვს იმის საშუალება, რომ შევიდეთ და ვიმუშაოთ. ვიმუშაოთ, გავაკეთოთ ჩვენი საქმე. არავის არ უხარია აქ დგომა. ჩვენ ვიცით, რომ ეს ასეა, უბრალოდ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს. სხვა სივრცე არ დაგვიტოვეს იმისთვის, რომ ჩვენი საქმეები მათთან მივიტანოთ. მივიტანოთ მენეჯმენტთან, მივიტანოთ სამრჩეულთა საბჭოსთან. მე მათ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, აუცილებლად მოუსმინონ თანამშრომლებს, შევიდნენ ამ ადამიანების მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს ერთმანეთთან შეხვედრა, ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს თანამშრომლობა. მე მაინტერესებს, როგორ უნდა იმუშაონ მათ ჩვენთან, თუ ისინი ამას აპირებენ, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ჩემს კოლეგებს, რაც იყო პიკი ამ მოვლენებისა, ამათი გაშვება, გიორგი მურვანიძის, ბაჩო გურაბანიძის და გუგა ქადიძის, მე მინდა მათ ვუთხრა, რომ ისინი არიან პირველ რიგში კარგი ადამიანები, კარგი პროფესიონალები და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთიანი ძალით, რა თქმა უნდა, მენეჯმენტის ახსადაც მათი გონივრულობისაც მინდა რომ ჯეროდეს, რაღაცა ერთობლივად შევძლებთ, რომ ეს ადამიანები შევინარჩუნოთ, შევძლებთ, რომ ეს რესურსი არ დავკარგოთ, რაც გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამის შევცება, ძალიან რთული იქნება ამის აღდგენა და ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით. მე მათ მინდა ვუთხრა, რომ ბრძოლა გრძელდება, ჩვენ მათ გვერდით ვართ ყოველთვის და ისიც მინდა იცოდნენ, რომ ჩვენ პირველ რიგში ვართ ადამიანები და მერე ვართ პროფესიონალები, მერე ვაკეთებ საქმეს და ჩვენთვის ყველაზე მთავარი ესა, რომ ამ ადამიანებმა ეს აჩვენეს, რომ ჩვენ ვართ პირველ რიგში ადამიანები, გვაქვს სინდისი, გვაწუხებს პასუხისმგებლობა და რაც მთავარია, ფიქრობთ თავარზე, საზოგადოებრივ მაუწყებელზე და საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელზე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა ადამიანს, ვინც მოდის და ჩვენ გვერდში არის და თანადგომას გვიცხადებს. დიდი მადლობა ლეილა, ლეილა შავიშვილი საუბრობდა ჰეშტეგისთვის. ახლა გადავიდეთ გიორგი მოისრაფიშვილთან. გიორგი, ამ დღეების განმავლობაში უპროსწორად ქუშიდელი დღიდან მოყოლებული, ძალიან ხშირად საუბრობთ ჩვენ ამ ადამიანების ღვაწლზე და მიღწევებზე. საუბარია გიორგი მურვანიძეზე, ბაჩო გურაბანიძეზე და გუგა ქადიძეზე. აი, შენ ძალიან ახლო დამოკიდებულება და ურთიერთობა გაქვთ ამ ადამიანებთან. მინდა რომ შენ შეაფასო ამ ადამიანების ღვაწლი ტელევიზიის მიმართ და ზოგადად შეაფასო ეს ფაქტიც და რა დაკარგა ტელევიზიამ ამ ადამიანების გაშვებით და გათავისუფლებით. ტელევიზიამ, საზოგადოებამ, ადამიანებმა, ზოგადად
ასე მგონია ხშირ შემთხვევაში ჩვენ კარგავთ ერთმანეთს, ჩვენ უნდა თანავცხოვრობდეთ, ჩვენ უნდა გაუგოთ ერთმანეთს, ჩვენ უნდა დაველაპარაკოთ ერთმანეთს, ჩვენ თუ არ ვიცნობთ ერთმანეთს კარგად, უნდა ვიცოდეთ რა აქ ამ ადამიანებს ნაკეთები წლების განმავლობაში, რთულია უყურებდე როგორ გადიან 18 წლის შრომის შემდეგ მაუწყებლიდან მეგობრები, ის ადამიანები, რომლებმაც დიდი გზა გაიარეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩამოყალიბებამდე, ახლაც ჩამოყალიბების პროცესშია და ყოველ ჩამოყალიბების პროცესში იქნება საზოგადოებრივი მაუწყებელი. ხანდახან ფიქრობდი და ვამბობდი კიდეც, რომ ხშირ შემთხვევაში, აი როცა ასეთი ნაბიჯები იდგმებოდა, რომ ეს ჯერ კიდე საზოგადოებრივი აუწყობელი, ანუ ვერავაწყეთ ბოლომდე საზოგადოებრივი მაუწყებელი, ეს პროცესია გასაგებია, ეს დასანანი პროცესია. ამ ადამიანების არ ყოფნა კიდე სხვა ადამიანების ყალდაზე, ჩვენ თუ პრევენციისთვის ერთმანეთს არ ვესაუბრეთ, ჩვენ თუ პრევენციისთვის არ დავუშვით ის, რომ დავჯდეთ მოლაპარაკების მაგიდაზე, მაგიდასთან ვისაუბროთ, ოღონდ არ ჩავკეტოთ ეს გზები, იმიტომ რომ აზრის და დამოკიდებულებების მიუხედავად კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა თანავცხოვრობდეთ. პოლარიზება, რაც ხდება ზოგადად ქვეყანაში, ის ყველაფერს ეხება და მათ შორის არის საზოგადოებრივ მაუწყებელში, თუმცა ეს ჩვენ თვითონ უნდა მოვაგვაროთ და არა ის, რომ მე ერთი აღებული გიორგი მოისრაბშვილი მტერი არა ვარ. არც ბაჩუა მტერი, არც გუგა მტერი, არც გიორგი მურვანიძია მტერი. ისინი ადამიანები არიან, ისინი კონკრეტულ საქმეს, კონკრეტულ შემოქმედებით პროცესებს ხელმძღვანელობდნენ ამ აუწყებელში და მე ვფიქრობ, მაინც გამოჩნდება რაღაც გზა, რითაც ჩვენ ამ პროცესებს მივიყვანთ დასტაბილურებამდე და ეს პროცესები დასტაბილურდება. სხვა შემთხვევაში ჩვენ საზოგადოება არ გვაპატიებს, რადგან ჩვენ ყველა ერთად ნებისმიერი მხარე ვემსახურებდით სწორედ საზოგადოებას და საზოგადოებრივ მაუწყებელს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. ახლა მინდა მოვიწიო ბაჩო გურაბანიძე. ბაჩო, მოგესალმებით და მე მესმის, რომ შეიძლება რთული იყოს დღეს შენთვის აქ ყოფნა, ამ შენობაში ყოფნა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვისაუბრო ამ თემაზე, რომ შენ 18 წლის განმავლობაში იყავი საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელი. ამ ხნის განმავლობაში არაერთი პროექტი უკავშირდება შენ სახელს, განხორციელებული პროექტი იყავი, არაერთი გადაცემის ხელმძღვანელი, უბრალოდ ბოლოს სტილის ტალღის რედაქტორი და დღეს უკვე მოხვედი აქ როგორც სამ ტელევიზიის თანამშრომელი აღარხარ ყოველ შემთხვევაში. ამ მომენტების შესახებ მინდა ვისაუბროთ და ვისაუბროთ იმაზე, როგორ ფასდება ამ ტელევიზიაში ადამიანი და ზოგადად თანამშრომელი. რავი, როგორ ფასდება, ამის ალბათ ცოცხალი მაგალითები ვართ ჩვენ. რავი, ცოტა გადაღლილი ვარ, ძალიან მინდა რომ მიდგრათ ვიდგე და ვდგავარ კიდეც, უბრალოდ ამდენი რაღაც გათენებული ღამე, რაღაცა მთელი დღის აქ დგომა და აქტივობები, ნუ მე არ ამიშავს მართალი გითხრა, მე მინდა რომ მართლა ამ ადამიანებს უთხრა. ძალიან დიდი მადლობა, რომლებიც გუშინ ღრიან ღამემდე იდგნენ ჩვენს გვერდით. იყო გადაწყვეტილება, რომ დარჩენილიყვნენ მთელი ღამის განმავლობაში, თუმცა ჩვენ თხოვეთ, რომ არ დარჩენილიყვნენ და კიდევ ვთქვათ, ზედმეტად არ გადაღლილიყვნენ, ამიტომ თხოვეთ, რომ დილით თუ რაღაცა ვთქვათ, დილით მოსულიყვნენ და დილიდან ეს მხარდაჭერა ისევ გრძელდება. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მხარს გვიჭერს ამ გულწრფელი მხარდაჭერისთვის, ამ ემოციისთვის, იმ სრემლისთვის, აი ზოგს შეფარული სრემლი რო აქვს თვალზე და არამხელს თუ ვერამხელს, იმ ადამიანებსაც მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ჩვენ მაინც გრძნობთ, შეიძლება პირდაპირ ბევრი ვერ გვეუბნება, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანის მხარდაჭერას მაინც გრძნობთ, თვალებში ხედავთ მოკლედ მათ ემოციას და მათ განწყობას. ახლას ვერაფერს ვერ ვიტყვით, ისევე გრძელდება, ანუ გუშინ ბევრახზე ჰქონდა და დღესაც საუბარი ამ თემასთან დაკავშირებით. ერთადერთი ვიტყვი იმას, რომ სადამდე შემეძლება ეს ადამიანები გვაძლიერებენ ჩვენ და სადამდე შემეძლება ამ ბრძოლაში ვიქნები და ის რაც ჩვენია ვერ დაუთმობ იმათ, იმ ადამიანებს, ვისაც საერთოდ შეხება არა აქვს მოუწყებელთან, არც მის იდეასთან, არც მის განვითარებასთან, არც სურვილი აქვს და კონკრეტული მიზნები ამოძრავებთ მხოლოდ და მხოლოდ. ჩვენ არაერთხელ, აი ძალიან მინდა მაგალითად, რომ რაღაცა კომუნიკაციაში აი ვცდილობდით, რომ შევსულიყავით, შეიძლება თვითონ თქვაც, რომ არ იყო ამის ცდილობა, მაგრამ კარგად იცით თქვათ ემზარ პაქსაძემ, HR-მა ჩვენი სტრუქტურის
როგორცკი სურვილი გამოითქვა თქვა საუბრის, ეგრევე შევედით, ვისაუბრეთ ეს ამერიკა ჩაწერენ. რა ვიცი, ყველანაირ თანამშრომლობაზე მივიდიოდით გარდა იმისა, რომ რაღაცა ვიღაცისთვის გარანტიები მიგვეცა, რომ რაღაცა გავჩუმდებოდით და გარანტიები მიგვეცა რაღაცებისთვის, ვიღაცებისთვის. დღეს ის დღევანდელ ამბავს მოკლედ გეტყვით, ანუ დღეს თანამშრომლობა დაიწყეს ხელწერილების შეგროვება, სიახლე ეს იყო და სიახლე იყო ის, რომ მიმართეს ბორდს და მენეჯმენტს, რომ შეხვედრილიყვნენ და კიდევ დიალოგზე ვსაუბრობთ. ამიტომ არ გვინდა რომ გარეთ ვიდგეთ, კიდე დიალოგზეა საუბარი და გვინდოდა რომ შეხვედრილიყავით, თუმცა ну ამათთან ურთიერთობა ხო ეს მარტივი არ არის, წერილობით უნდა მიმართოთ ჩვენ მენეჯმენტს, რომ უფლება ან რაღაც პატივი დააგუდონ და დაგველაპარაკონ და ნუ ბორდის წევრები ქალაქში არ იმყოფებიან, ზოგი რა ვიცი, ნუ ახალი ჩამოსულია, ზოგი ეხა ჩამოდის, კი ბატონო, ამაზეც მოვდივართ, როცა სურვილი იქნება მათი, ჩვენ აგვდგავართ, ხვალ იქნება, ზეგ იქნება, ველოდებით პასუხს, რომ შევხვდეთ და კიდევ ერთხელ დაველაპარაკოთ, რომ პატივი დააგვდონ და თანამშრომლებს დაგველაპარაკოთ. დიდი მადლობა, ბაჩო, გისურვებთ, წარმატებებს, დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული ვარ, ყოველთვის იქნები ჩვენი ოჯახის წევრი და აღდგება სამართლიანობა. მე მინდა მალხაზ რეხვიაშვილი მოვიწევ ახლა სტუმრად, საზოგადოებრივი მაუწყებლის, საჭარის ტელევიზიისა და რადიოს ალტერნატიული პროფესიული გაერთიანების ხელმძღვანელი. მალხაზ, მოგესალმებით, შენ ცოტა ხნის წინ მოგივიდა, ასე ვთქვათ, შეტყობინება დირექტორიდან, რომ აღარ იყავი ტელევიზიის თანამშრომლები, თანამშრომელი, ეს ემოციები ძალიან კარგად იცი და ისევ გრძელდება, ასე ვთქვათ, თავისუფალი, კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტების დევნა ტელევიზიიდან. რა კომენტარს გააკეთებდი ამასთან დაკავშირებით და რატო არ წდება ეს დევნა ჟურნალისტების და ისევ რატო განაგზნობს დირექტორი ჟურნალისტების გათავისუფლებას მიუხედავად მათი ღვაწლისა, დამსახურებისა და ასე შემდეგ? დირექტორი სამაგალითოდ ჯის ხელას, ვინც განსხვავებული აზრი დააფიქსირა და აჩვენა, რომ შეიძლება სისტემასთან დაპირისპირებაში ყოფნა. ეგ არის მიზეზი და მიზანი დირექტორის მოქმედებებს. ან მას არ უნდა, რომ დაუშვას პრეცედენტი, რომ ვიღაცა შეიძლება იყოს ხელშეუხებელი იმ პირობებში, როდესაც ის აქტიურად მონაწილეობს საპროტესტო მოძრაობაში. გიორგი მურვანიძე და ბაჩო იყვნენ ამ პროტესტის მონაწილეები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ფაქტობრივად სულისჩამდგმელები, მათ ძალიან ბევრი გარდა იმისა, რაც მაუწყებელს გაუკეთეს, ამ ალტერნატიულ პროფკავშირსაც ძალიან ბევრი რაღაცა გაუკეთეს და ფაქტობრივად მათი დაუსჯელად დატოვებოდა, იქნებოდა გზავნილი, რომ სხვებსაც შეუძლიათ თურმე დამოუკიდებელი აზრი ჰქონდეთ. და ამის პრეცედენტს ეს დირექტორი არ დაუშვებდა. მე ეხლა ვსაუბრობ ჰეშტეგის ამ სეზონის ბოლო გადაცემაში და იმედია, რომ ამ სეზონის ბოლო გადაცემა იქნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ხო, ამ პროექტის ერთ-ერთი ავტორია გიორგი მურვანიძე. აი ზუსტად ჰეშტეგი არის ერთ-ერთი სამიზნე, ვიცით, ხო? ირინა ყურუა სამიზნე, ლაშა ზარგინავა სამიზნე. ვინც დარჩნენ მაუწყებელს შო და მანამდე ვიცოდით სახელები და გვარები და ეს სახელები და გვარები არც ერთი მაუწყებელში არ გააჩერა ან დააქვეითა. ძალიან ეს სიმპტომი მიყვება, ძალიან მტკიცე ნაბიჯებით ამ სიას, რომელიც მანამდეც ვიცოდით. მე არ ვიცი საერთოდ რა შეფასება შეიძლება მიეცეს ამას. მე არ ვიცი არის თუ არა რაიმე სივრცე, რომ კიდე რაღაცაზე ველაპარაკოთ, კიდე მოუთმინოთ, კიდე აი ესეთი დავარცხნილები ვიყოთ და რაღაცა სამართლებრივი ენით საუბრობდეთ. იმიტომ რომ ფაქტობრივად თავს ლაპს გვასხამენ ყოველდღიურ რეჟიმში, არაფერს არ ითვალისწინებენ და გარდა იმისა, რომ სამართლებრივად რაღაცებს არ ყვენ, ადამიანური ურთიერთობების სივრცეებს არ ტოვებენ. არ ტოვებენ, ახლა კორონავირუსის პანდემიის დროს მე უმუშევარი დამტოვეს. მე კარგი გიორგი მურვანიძეს და ბაჩოს ოჯახები ყავთ და ოჯახები დაუტოვეს ლუკმაპურის გარეშე იმის გამო, რომ რაღაცა თავისი კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგი გიაქვს და ვერ გადაყლაპეს, რომ ვიღაცას თავისი დამოუკიდებელი აზრი გააჩნდა. ეს რა თქმა უნდა ასე არ დარჩება. ბოლო ჩვენი თანაქალაქელები დაიმახსოვრებენ მათ სახელებს და გვარებს, როგორ იქცეოდნენ ისინი და როგორც დღეს ხდება, რომ ვერ მოდის სამსახურში თავაწეული ვერც ერთი, ვერც მეორე, ვერც მესამე და ვერც მეოთხე. ეგრე იქნება ყოველთვის, ისინი ამ ქალაქში თავაწეულები ვერ ივლიან და სადაც გაივლიან, ყველგან გაიგონებენ ზურგს უკან, როგორ ამბობენ ადამიანები, რომ ისინი უღირსად იქცეოდნენ 2020 წლის გაზაფხულს. დიდი მადლობა მალხას. გიგა ჯიჯავაძე სურს რამდენიმე სიტყვით რომ დააფიქსირო საკუთარი აზრი. გიგა ჯიჯი, შენ ხარ ერთ-ერთი აქტიური წევრი ალტერნატიული პროფესიული გაერთიანების და გისმენთ შენი ემოციები შესახებ. კი, მოკლედ საერთოდ ვაპირებდი ხა ჩართოს, მაგრამ რატომღაც მომინდა მეთქვა
უბრალოდ მინდა ვიცი ახლა გვიყურებს ბატონი დირექტორი და უყურებს ამ გადაცემას და აქტიურად გვადევნებს სხვადასხვა საშუალებებით თვალს და მინდა ვუთხრა რომ ჩვენ არ გვეშინიო მისი არც იმის გვეშინია რომ დღეს შეიძლება თქვენი გადაწყვეტილებით ჩვენ სამსახური დავტოვოთ და დავრჩეთ უმუშევარი არც მაგის არ გვეშინია არც იმის არ გვეშინია რომ თვალ შეიძლება რაღაცა კადრები გაგვიცელოთ და ამით რაღაცა დაგვამცირდოთ არც მაგის არ გვეშინია ერთადერთი იმის მეშინია ყოველთვის რომ რაღაცნაირად რამოდენიმე თვით შეიძლება თქვენი გადაწყვეტილებით ვიღაცა უბრალოდ 500-ზე დააყენო ვიღაც ოჯახის წევრებს შეურაცხყოფა მიაყენო ამით მაგრამ პირობას გაძლევთ რომ თქვენ გუშინდელი დღის შემდეგ როგორც გაიპარეთ ტელევიზიის ის შენობიდან და დაჭირდათ პოლიციის დახმარება რომ წასულიყავით სახლში ისე როგორც HR-ს მოუწია თავდაღუნული სახლში წასვლა ასე მოგიწევთ დღეიდან ყოველ დღე სამსახურიდან გამოსვლა სიცხვილის კორიდორით არ გეგონოთ რაღაცა ამით დავიღლებით და რაღაც პირველი გავატარეთ ჩვენი ბრალია რომ პირველივე შემთხვევის შემდეგ არ ქონდა ამხელა პროტესტი ამხელა მუხტი არ იყო თეონა ბაკურიძის განთავისუფლების დროს და ალბათ თქვენ გეგონათ რაღაცა ყველაფერი ადვილად გამოგივიდა პირობას გაზ 2009 წელს იმ რეჟიმმა მე мама მომიკლა და ეს იმას არ შეუშინებიორ და თქვენ მე ვერაზოს ვერ შემაშინებთ იმიტომ რომ ის ადამიანები ვინც აღგდგევართ ვართ ბოლომდე მართალი და ბოლომდე დავიცავთ ჩვენს სიმართლეს და თქვენ ძალიან მალე მოგიწევთ იქიდან მოსვლა საიდანაც გამოგიშვეს პარტიას გულისხმობ დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებთ რომ ვიმყოფებით აჭარის ტელევიზიის შენობასთან მემედ აბაშიძის 51 ნომერში სადაც დაანონსებული იყო აქცია 19 საათიდან სოლიდარობა გათავისუფლებულ ჟურნალისტებს ადამიანები ჯერ კიდევ აქ იყრიბებიან და შეგიძლიათ თქვენც მოხვიდეთ და დაესწროთ აქციას მადლობა ლევან. მადლობა ლევან. ჩვენი ჟურნალისტი ლევან დევაძე გვიყვებოდა აქციის შესახებ, რომელიც აჭარის ტელევიზიასთან მიმდინარეობს. მადლობა ასევე ჩვენს რესპონდენტებსაც. გიორგი ლელა, შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ, როგორ გვაინტერესებს თქვენი სურვილები და ასევე გიორგი თქვენგან დავიწყებ ბრძოლაში სოლიდარობის და ერთობის მნიშვნელობის შესახებაც, რომ გვითხრა სამომავლო სურვილებთან ერთად. აი რესპონდენტები ჩვენი მეგობრებია, ვინც კადრ იყვნენ გიომო ისტრაფიშვილიც, გიგაჯიჯავაძეც, იყვნენ ბაჩო გურაბანიძეც. გარკვეული პერიოდი ჰეშტეგი საი ამ გადაცემის წამყვანი. ალფაზ რეფრიაშვილზე ხო საუბარი არა, ნუ ბევრი შეიძლება არც ახსოვდეს რომ იყო პერიოდი, როცა ამ ადამიანებს მიყავდათ გადაცემა ჰეშტეგი. სოლიდარობას ნიშნულობა აქვს და ვიტყვი იმასაც რომ მალხაზმა აღნიშნა რომ პროფესიული ალტერნატიული გაერთიანება რომელიც შევქმენით ილუზიაც კი არ არსებობდა რომ შესაძლებელი იქნებოდა 50 ადამიანის მიყვანა იუსტიციის სახლში დღეს ლელას უყვებოდი ამ ამბავს მაგრამ თქვი რომ უცადოდ მე ვფიქრობ რომ შესაძლებელია და 80 ადამიანი მივიყვანეთ იუსტიციის სახლში სამჯერ და ის კიდე 1000 ნიუანსი იყო ისეთი რომ მესტიაში თამარ გაზდელიანს ანუ ისეთი პერიპეტები იყო არ უნდა მისულიყო იუსტიციის სახლში მაგრამ იმდენად ანუ ბებო გარდაიცვალა იმენ სოლიდარული იყო ამ ამბავში რომ გადაუხვია მივიდა იუსტიციის სახლში ასევე მაგდა მარუაშვილი კუვეითიდან ავიცე ძალიან დიდი ბატალიები გავიარეთ ცალცალკე რომ მოვყვეთ ალბათ ყველაფერი ეს შექმნა სოლიდარობა ყველაფერი შექმნა იმანო შესაძლოა ერთმა ადამიანმა შედეგი დადოს თუმცა უფრო მოკლე გზა ალბათ წარმატებისკენ რომ უფრო მეტად სოლიდარულები ვიყოთ ერთმანეთის მიმართ რაც უფრო ბევრი ვიქნებით და არ შეგვეშინდება უფრო დიდ შედეგზე გავალთ და პირველი როცა მეკითხებიან ჩემი მეგობრები თანამშრომლები რომ აი რა ვქნათ აი ეხლა რა ვქნათ ხო აი ეხლა ვქნათ და აქამდეც უნდა გვექნა რომ უფრო მეტი ნდობა ერთმანეთის მიმართ უფრო მეტი მხარდაჭერა და ვფიქრობ რომ ვერსად ვერაზროს ვერცეთი დამსაქმებელი ვერს ვერცეთი ხემძღვანელი ვერაზროს ვერ მოახერხებს იმას რომ რომელიმეს თავიდან თმა ჩამოვარდეს თუმცა სამწუხაროდ ჩვენ იმ შემთხვევასთან გვაქვს საქმე რომ ის გარკვეული სოლიდარობა რაც შევქმენით საკმარისი არ აღმოჩნდა და საპირწონე არ აღმოჩნდა
მაუწყებლის დირექტორისთვის, რომ გაჩერებულიყო. რომ ეთქვა, რომ მე მეტი ძალა არ ყოფნის, იმიტომ წინააღმდეგობა დიდია. სამწუხაროდ მას გონია, რომ იმდენი წინააღმდეგობა არ აქვს, რომ რაღაცა ნაბიჯების, რომელ ნაბიჯებსაც მე ფიქრობ, რომ არასწორად დგავს, შეეშინეს. ამიტომ თუ ირწმუნებთ, თუ ვირწმუნებთ მეგარედან, უკვე თქვენ შიგნიდან, ჩვენ ფიქრობ, რომ კიდევ უფრო დიდ შედეგებს მივაღწევთ სოლიდარობის ხარჯზე. ლელა, რამდენიმე სიტყვა თუ შეიძლება დრო ძალიან ცოტა გვაქვს და შევაჯამებ ჩვენს გადაცემას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოების ყველა წევრს გვაქვს ვალდებულება და პასუხისმგებლობა იმისა, რომ ვიბრძოლოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეისთვის, ვიბრძოლოთ დამოუკიდებელი მაუწყებლისთვის, მიუკერძოებელი მაუწყებლისთვის, რომელიც იქნება საზოგადოების ყველაზე მოწყვლადი ფენის სადარაჯოზე და მათი ინტერესების გასაშუქებლად. მე როგორც ერთ-ერთი რიგითი ადამიანი მიგულეთ თქვენს გვერდით და ბოლომდე ვიქნები თქვენთან ერთად სამწუხაროდ. მადლობა. მადლობა ლელა. მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი მურვანიძე გაცემა ჰეშთეგის ავტორი, მოწყობის ყოფილი თანამშრომელი და ლელა გუშიანი EMC-ის იურისტი იყო ჩვენი გაცემის სტუმრები. იყვნენ რა უცნაური სასმელი. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა არამხოლოდ სტუმრობისთვის, არამედ გასული წლებისთვის და იმ ყველაფრისთვის, რაც გააკეთე როგორც მაუწყებლისთვის, ასევე პირადად ჩემთვის თუ ჩემი კოლეგებისთვის. მადლობა კონკრეტულად ამ პროექტისთვის, მისი მონაწილეობის გამო და ჩვენ მადლობა უნდა ვთქვათ ჩვენს მაყურებელს. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა გვეუბნება რეჟისორი. თქვენ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად, გულშემატკივრობდით, ადონობით ჰეშტეგს თუ აკურს წერდით თქვენს მოსაზრებებს გაცემაში გაჟღერებულ ჰეშტეგებთან დაკავშირებით. ჩვენ თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შევხვდებით ერთმანეთს იქ, სადაც იქნება მეტი სამართლიანობა, მეტი სოლიდარობა, მეტი თანასწორობა და მეტად თავისუფალი გარემო. ჩვენ ამ იმედში ვართ. და იმედი გვაქვს ასევე, რომ ახალი სეზონიდან მაუწყებლის სივრცეში იპოვით თქვენთვის სივრცეს, სადაც შეძლებთ თქვენი სურვილების, ინტერესების თუ პრობლემების თავისუფლად გაჟღერება. საზოგადოებრივი მაუწყებელი არის თქვენი და მხოლოდ თქვენი და არ ეკუთვნის არც ერთ კონკრეტულ პირს და არც კონკრეტული ინტერესის მატარებელ ჯგუფს. ჩვენ ამით გემშვიდობებით და ჯანსა გარემოში ცხოვრებას გისურვებ და სამართლიანი სახელმწიფოში. კარგად ზანდებოდეთ, ეს იყო ამ სეზონში ჰეშტეგის ბოლო გადაცემა. კარგად. ნახვამდის.